დაეცა სოხუმი და გადარჩენილი ადამიანებისთვის დაიწყო გზა, რომელიც მათთვის უსასრულოდ გაგრძელდა. Ყოველფრის თვითმხილველნი და მონაწილენი ამბობენ, რომ ერთომს სოხუმიდან გამოექცნენ, მეორეს კი სვანეთის გზაზე გადაეყარნენ. იქ მათ მტერი ეომებოდა, აქ კი ამ ყველაფერთან ერთად ბუნება, კლიმატი, უღონობა, უჭმელობა და გარშემო სივრცე, რომელიც ჯოჯოხეთს უფრო წააგავდა. ბავშვები, ქალები, მოხუცები, დაჭრილები ამ გზაზე ყველას შეხვდებოდით. ძალა გამოცლილები, მშივრები, სიკვდილის პირას მისულნი მაინც ცდილობდნენ როგორმე სოფელ ჭუბერამდე ჩასულიყვნენ. აქ ნახავდით ადამიანებს, რომლებიც საკუთარ შვილებს, მეუღლეებს, დედებს, მამებს გარდაცვლილთა შორის ეძებდნენ. აქ იყვნენ ადამიანები, რომლებმაც სვანეთის გზის გადალახვა ვერ შეძლეს, ბევრი უღელტეხილზე გადასვლისას, ზოგიც ალპური ზონის გადალახვისას გარდაიცვალა. 2008-ში ჩემი მეუღლის თანამებრძოლმა ამოიყვანეს ჩემი მეუღლე, რომელსაც ჰქონდა მიღებული კანტუზია. და ეს კანტუზია მიღებული კაცი ორ მცირეწლოვანი ბავშვებით გადმონახეთ სვანეთის უღელტეხილი. გზა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი უბედურება ვნახეთ. გზა ძალიან ბევრი გარდაცვლილი ხალხი ვნახეთ, რომელიც უპატრონოდ ეყარა. ერთმა სვანის ოჯახმა მიგვიღო ძალიან კარგად. ხამე გაგვათენებინა, დაგვაპურა და მეორე დღეს გამაგრძელეთ გზა. 11 დღე მოვდიოდით. და ამ 11 დღის მერე რომ გადავლახეთ ეს სვანეთის უღელტეხილი, მთელი ამ უბედურების შემდეგ ცოტა ხანში მჭრელობისაგან გარდაიცვალა მეუღლე. ჩემი შვილი იყო უკრაინაში, 19 ჩამოვიდა სოჭაში. იარაღი არ მიუციათ, არც ავტომატი ქონდა, არც არაფერი. ერთი კვირა იდგა გუმისის ხიდზე, თუნდაც ზიადისტობა იყო, ეს იყო ყველა მიცით აფხაზეთის მცხოვრებმა. და ერთი კვირის მერე იარაღი აიღო და მომდა 21 სექტემბერს ჩამბაზე ბემბეში ტანგრინაში აფეთქეს ზუსტად. წერა ამდენი და 28 წლით სვანეთით გადმოვედი და იქ კიდევ არის უბედურება, იმდენი მტრები, ბავშვი, ახალგაზრდა, დედა, მოყავდა შვილი პატარა, იქნებოდა 5-6 თვის ყველაზე მეტი. მეტი არ იქნება, შეხები დედას რაღაცა აბრეშუმის ყაბაეთვა, თხები, ამისთანა და ბავშვი გაუღენია. ტიროდა ეს ბავშვი და დაუწყო არა და ნახა დედამისმა გადააგდო ეს ბავშვი და გადაყვა იმას. უკვე ახლოს მოდიოდნენ აფხაზები, უკან გზა მოგზაურდნენ და წავიდით უნდა გადავიდეთო სვანეთის გზით. ამ უღელტეხილით განახლებიდან გავყევით გზას, მაგრამ სადაა გზა მიდიხარ ხეხე და ტყე თუ არა გზა სადაა არც საცალფეხო გზა. მიდის ხალხი მივყევი მეც და იმის იმედით რომ მე აგერ ვნახავ ჩემ შვილს. იგი გადასული ამ კოდორის ტყით. აგერ ვნახავ ჩემ შვილს, მოვედით უკვე საავტომობილო გზამდე, ახალი გარაჭრილი გზა. დაიწყო ამ მკვდრების და დატოვება ხალხმა წვიმს თავს. ყველა რაც გამოვიარე ჭუბერამდე ყველა მიცვალებულს გავხედე. აბა ეს აიგება ჩემი შვილი. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იუსტიციის დეპარტამენტში დღეს სწორედ სვანეთის გზის გადალახვის დროს გადამხდარ ტრაგიკულ და წარმოუდგენელ ისტორიებს იხსენებდნენ. ეს იყო კოდორის ხეობიდან ფეხით გადასასვლელი გზა, რომელიც გულრიფშის რაიონიდან სოფელ საკენიდან იწყებოდა. დაახლოებით 70 კილომეტრზე მეტის გავლა იყო საჭირო, რომ სოფელ ჭუბერამდე მიეღწიათ, საიდანაც უკვე სამშვიდობო ადგილას წასვლა ტრანსპორტით შეიძლებოდა. გზადაგზა კეთილი ოჯახებიც ჩნდებოდნენ, რომლებიც დევნილებს საკვებით უმასპინძლდებოდნენ, დაძინების საშუალებას აძლევდნენ და მეორე დღეს გზის გასაგრძელებლად უშვებდნენ. დღეს აქ ის ოჯახიც გაიხსენეს, რომელთა სახლშიც თავს 100 ადამიანი აფარებდა. სვანებს მინდა მადლობა უთხრა. 5 მდინარე ისე გადავნახეთ, რომ ვერ ვეწებოდი ამსოდებს ეს ბავშვები გადამიყვანეთ თქვენ და მე თვითონ გავალ ფეხით მეთქი. და ისე გავიარეთ, რომ არც ერთი სვანისგან ჩვენ ცუდი არ განმოვდიოდით მარტო. სვანები გამხდები, მე მწერლაზე მოვხვდი ურაგანი, ქარ ბერბალა მოდის ჩემ წინ, ვდგავარ მწერლაზე, მარტო გადმოვიარე მთელი მწერლები. და რა იქნა არ ვიცი.
და დავდექი ეს და იქეთა მეორე მწვერვალზე მხედარს და რაღაცა ხმა ამოუშ ესე დავდექი და მაპატით ვიბღავლე და ეხომ წაიღო ჩემი ხმა ამ მხედარმა მომხედა და დაქანდი თორე ჩაგიტანსო მითხრა ჩავეშვი დაბობები ვინც გაიარა იცის და ამ უბრალოდ ქარბერდა და თავზე გადამიარა და სასწაულებად გადავრჩი რა ვიცი ალბათ უფალს არ უნდა და 10,000-ობით ადამიანი განმოხვეწილი განმოვარდილი იქიდან ბავშვებით მოხუცებით ავადმყოფი ადამიანებით ყველა შველას ეძებდა საგელისა და კოდორის ხეობაში და ჩვენ რა თქმა უნდა მეც ის ზაგავიარა რაც ყველა თვითონმა ჩემმა თანამემამულემ სხვადასხვა იმ დღეს დილას მე და შევარდნაძე რაღაცაზე შევლაპარაკდით და მე მას უთხარი ასე რომ მე არ ვიცი ვინ სად გარბის მაგრამ მე ჩემს ხალხთან ერთად ვიქნებ მეთქი და მე შევასრულე 21 დღე ვიყავი და ხვდებოდი ჩვენს დევნილებს მე მაშინ საქართველოს პარლამენტის წევრი გახდით და იყო სამთავრობო კომისია და ამ სამთავრობო კომისიაში შემოვედეს და ყოველგვარად ვცდილობდი რომ ეს 21 დღე ტანზე არ გაგვიხდე იმიტომ რომ როგორმე ასე იგი ეს უზარმაზარი განსაცდელი აგვეშორები და ამ ხალხს ალპურ ზონამზე მომივედით ეს ერთგვარია ჩაიჩოქა და მეუბნება გამანდირ მე მედის წამსვლელი არა ვარ დამტოვე თუ აქ და ჩემდას მიხედევა მე უთხარი ბიჭო ვალერი შენ რას ვამბობ გამორიცხულია მე შენ არ დაგტოვებ მე უთხარი და დაწვა და რო ვნახე რომ ესე იგი ამ სისხლ აი კაკლის ოდენა უფლი ასე გამოუვა გაქრება თვალები გადაუტრიალდა და ხროტინი რო დაიწყო და ყველას ვთხოვ ვინც გამოდის დამეხმარეთ ერთმა კაცმა გამოიარა და მეუბნება რომ შეხედა ამას წამალი რო იყოსო თუმე ექიმი ყოფილა მე რა ვიცი ჩაუცმელი ცოტა ისეთნაირად წამალი რო იყოსო ამის გადარჩენა შეიძლებაო ამ დროს ამან ესეც თქვა და აი მართლა უფალი არსებობს ამ ქვეყანაზე მაგით მერტმა გადაარჩინა ეს ვალერი მოდის ქალი მოაქვს ორი დიდი სუმკა წამალი თუ გინდა თუ ეს ქალი ამბობს მე რო არა მაქვს ისეთი წამალი არ არსებობსო და გახსნას მეიკა თურმე სამსია წამლით მოაქვს ალბათ რაღაც აფთიაქი ქონდა თუ რაღაცა ქონდა ამ ქალს და ამ ექიმმა კაცმა რო ნახა ეს დაიწყო ამაში ისა ქექვა და ამოიღო მე ახლა წამლის ის არ მახსოვს დასახელება რო გითხრათ ისე საინტერესო იყო ამოიღო ამ ხელაებიდან ამოარჩიეს რაღაც რუსული წარწერები იყო მაშინ წამაზე ეს იყო რაღაც უცხოური პრეპარატი მართლა 15 წუთი 20 გავიდა თვალები ეს გადმოტრიალებული თვალი დაბრუნდა ეს ხროტინი გადაუღო ეგრეთ გადმოვიდა ეს ვალერი ჩვენთან ერთად და ასე სიგნალს გადაურჩა გაც საშინელება ნახე ის რომ დაუთვალე აი თითითვილი სხედრებს ვაკეში გადაეშე ძეწრებით ზოგს ადიალები ზოგს აქონდა გადაფარებული 23 მკვდარი დაუთვალე 23 ცხედარი ერთი ამოვიღედა დოკუმენტებში ახალგაზრდა კაცი იყო სადღაც 40 წლამდე ასაკის კაცი ნახე ის რომ საფლავი იყო გათხრილი და საფლავი გათხრილი კი არ იყო ქვებით იყო დამარხული აი პატარა ბავშვის ჩამოვედით დაბლად კანდიდატი ჩვენი მინისტრთა საბჭოში რომ მუშაობდა დგას ეს ვებერთალა კაცი აქ და რა შეებით გადარასდა დედა არის გარდაცვლილი და ვერტყობა მანახა იქით და მისი გადასული. საკენიდან სოფელ ჭუბერამდე მისასვლელად ზოგს 3-4 ზოგსაც 11 და მეტი დღე დასჭირდა. არ არსებობს ზუსტი სტატისტიკური მონაცემები, თუ რამდენი ადამიანი დაიღუპა ამ ურთულეს და უმოწყალო გზაზე. თუმცა ის ყველამ კარგად ვიცით, რომ ადამიანები, რომლებიც ომს და უსასტიკეს პირობებს გადაურჩნენ, საკუთარ ქვეყანაში დღესაც დევნილებად რჩებიან. თუმცა ცხოვრება გრძელდება და გრძელდება იმ იმედით, რომ აფხაზეთის მშობლიურ და საოცრად მონატრებულ მიწაზე მალე დაბრუნდებიან.